მე უნდა ვიყიდო და გავაკეთო TikTok-ი ელექტრონული. მერე შემოგივნენ მანდ და გადივი არ გინდა. აქედან ხო შედიხარ, არ გინდა, შენთვის ვიძახ. მე შენთვის თორე გააკეთე რა პრობლემაა. არა, გამარჯობათ ქალბატონო, ეგეთი გვიყვარხარო. მადლობა, მეც მიყვარხართ, მეც. შემოგევლე, თელავი გვერდზე მიდგა. ისეთი კარგი ხალხი ხო გეუბნები, რა გჭირდებათო, რა მოგიტანოთო, წვენებიო. მადლობა, მადლობა. საჭმელიო, გითხარი და აი ეგ გაჩნდება თქვენთვის ყველაფერი ჩვენო ვარსკვლავებო და კახეთის გმირებო. აი ძალიან მართლა მოეწვენა ჩემ მეუღლეს თელავი. და თელავი დგა უკვე წინ, როგორც ვაკვირდები, გაპიარდა ჩემი დედაქალაქი და ჩემი თელავი. აბა თუ არ იცეკვეო, ანკაბაში ის გამოგიჩნდება, ეგ რა გასატეხიაო, ვერ გავიგეო. რა რო გადიანო იმ ფილარმონიებშიო და სტუდიებშიო და მოკლე კაბებითა ცეკვავენ ამხილა ქალებიო, ლოგიკურია ნიჭიერი გოგო ხარო და ცეკვავ ეფექტურად და ენერგიულადო და ან ფეხი გამოგიჩნდება, ან რამე გამოგიჩნდება, ეგ რა სალაპარაკოა. კულტურულ და ნორმალურ სვეტ ადამიანებს, ანუ თანამედროვე ხალხს ეს არ აინტერესებს და არც მიიღეს ეს არა სერიოზულად, ასე რომ ვთქვათ რა, პირიქით. რა მაგარი მოცეკვავე და რა მაგარი მოძრაობები გაქეთი, საბრაო და სუპერ გოგო ხარო. მაგრამ მე მივიღე ცუდად უბრალოდ, რომ ჩემში არ გამოჩნდა ეგ ლამაზი. გაიხარეთ, გაიხარეთ, მადლობა ყველას.